ერთიანობის დარბაზის მერობის კანდიდატის შემდეგ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას მხარდაჭერა გამოუცხადა ლეიბორისტული პარტიის აჭარის ორგანიზაციის ლიდერმა დავით რობაკიძემ. რობაკიძემ ჟურნალისტთან საუბრისას განმარტა, რომ გიორგი დიასამიძე ბევრად უფრო სანდო კანდიდატია, ვიდრე გიორგი ერმაკოვი, რადგანაც პოლიტიკაში მოსვლამდე სამოქალაქო ცხოვრებაში აქტიურად იყო ჩართული და არაერთ ბათუმელს დაეხმარა, რის გამოც ხალხში ქართული ოცნების კანდიდატზე გაცილებით მაღალი ავტორიტეტით სარგებლობს. მე არ აღვიქვა ბატონ გია დიასამიძეს როგორც ნაციონალების კანდიდატს და თუ ვინმეს მართლა აინტერესებს ნაციონალების კანდიდატი, შემიძლია ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ეს არის გიორგი ერმაკოვი, რომელიც გირჩევნიათ აირჩიოთ ქალაქის მერად ადამიანი, რომელსაც ბევრი სიცოცხლე აქვს გადარჩენილი, თუ აირჩიოთ ქალაქის მერად ადამიანი, რომელსაც ბევრი სიცოცხლე აქვს გამწარებული. გამომდინარე აქედან, ამის არჩევანი ბათუმელებს აქვს და მე იმეც ვიტოვებ, რომ ისინი გააკეთებენ სწორ არჩევანს.